გამარჯობა. რა ხანი გავიდა? ჩვენ დავინახეთ, მშვენიერია. პერსონაჟები უკვე დასრულებულია? ვეღარ ვითქვენ ისე მინდა ნახვა. ჩვენ ფინალურ ვერსიას გაჩვენებთ. თქვენ თქვით რომ აქ გვაჩვენებდით. მართალია. წავედით? წამოდი მანგი ვნახოთ. თეთე სადაა? ეს ჩემი არჯეია. მაგარია. ჩვენ ნახეთ ისინი მშვენიერია. ეს რა არის? ზედმეტად საყვარელია რა? ძალიან საყვარელია. გულში ხედე. არჯეი. უკან ამ სურათებსაც შეხედეთ. საყვარელებია. შუქი ზედმეტად საყვარელია. მოგწონთ? კი, საყვარელებია, ძალიან მოგწონს. ჩვენ პერსონაჟებისთვის ბექგრაუნდებიც გავაკეთეთ. აღწერა გავაკეთეთ. როგორც ხედავთ, ჩვენ დავარქვით მათ BT21. BTS და 21 საუკუნე? მართალია. ბევრი შემოთავაზება იყო, ვიღაცამ თქვა რომ ეს შეიძლებოდა ყოფილიყო ბინთმ. BT20 კიდევ ერთი საუკუნე დასჭირდება. ამაში კონკრეტული მნიშვნელობა არ დევს. მომწონს რომ ეს რაღაც მნიშვნელოვანი შეგრძნებას ტოვებს. როცა თქვენ გვაძლევდით იდეებს სახელებისთვის. 21 საუკუნე. 21 საუკუნე? ბევრი კარგი ვერსია იყო სახელისთვის, მაგრამ ბოლოს BT21-ზე შევჭირდით. და ეს არის დასრულებული ლოგო. ანუ ჩვენ ეს 100 წელი უნდა გავაგრძელოთ, ხო? რა თქმა უნდა. ჩვენი პერსონაჟები არიან BT21. სწორედ უნდა ვთქვათ, 2, 3, BT21. ეს აიდოლს უფრო გავს. კარგია. პროფესიონალი აიდოლი. ის ჩვენი ლიდერია. პროფესიონალებმა იციან რაც უნდა გააკეთონ. რაც უნდა კარგი იყო. ეს აღწერაა. ეს ნახატი ძალიან ცუდია. ის ნამდვილად შავი ვარიანტია. მან კი თავიდან განწირული იყო. აქ ეს რა არის? წარმოიდგინეთ ეს რომ ყოფილიყო ფინალური ვერსია. ამას შეხედეთ. ესენი ერთ და იგივეა? ეს აჩვენებს რა მაგარი პროფესიონალები არიან. მე მართლა ცუდად დავხატე. მოდი არჯეით დავიწყოთ. არჯეი საყვარელია. არჯეი რატომ იყო? მე ავირჩიე სახელი. ის დიდად აღფრთოვანებული არ ჩანს. ეს ალფაკას და ჯინის კომბინაციაა. ალფაკა არით იწყება? კორეულში ეს არის არ. ეს მართლა ცუდი სახელია. საერთოდ ასეთი რამე როგორ დაარქვი? უცნაური სახელები ბოლოს მშვენივრად გადაიქცევა ხოლმე. ერთი რამ მოეჭველია. ეს იქნება გლობალურად ყველაზე განხილვადი სახელი. ის გლობალურად მისაღებია. მხოლოდ სახელი. სახელი განსხვავებული უნდა იყოს, რომ წარმატებას მიაღწიოს. და აქ არის სტიკერები, რომლის ჩვენებასაც დაგვპირდით. საყვარელია, მაგარია. მართლა საყვარელია. ძალიან საყვარელია. მარცხენა მხარეს რომაა, მართლა ჯინს გავს. აბსოლუტურად ჯინს გავს. ჯანმრთელობა ვინ? მარცხენაც გავს ჯინს, მეორეც. რომ ჭამს ის მართლა ჯინს გავს. ჯინიც ასე შვება პირს ჭამის დროს. საყვარელია. საყვარელია. ტანსაცმელი საყვარელია. ყვითელი ტანსაცმელი კარგი არჩევანია. ტანსაცმელმა აქცია ის ასეთად. მხატვრებმა გააკეთეს ეს. მარჯვენას შეხედეთ, საყვარელია. მარცხენაც საყვარელია. ტირას შეხედეთ, მოღლოდენად იცინის და ტირის. ყველა ხალისიანი იყო და ის უცბად ტირილს იწყებს. უცბად იწყებს ტირილს, შეხედეთ. ის მართლა გავს ჯონგუკს. ვიცი, ეს ზუსტად ჯონგუკია. ეს ყველაზე ძვირიანია. მარჯვენას შეხედეთ. ეს ჯონგუკია. მე ამის ყიდვა მინდა. თათა? ეს კარგი სახელია. ყველა ერთნაირია. ერთი იცინის. ყველა საყვარელია. ეს რა არის?